ნიუ-იორკის საფონდო ბირჟამ შესაძლოა 24/7-ზე, ანუ შეუჩერებლად იმუშაოს. კონკრეტული გადაწყვეტილება ჯერ მიღებული არ არის, მაგრამ ამ იდეას ნიუ-იორკის საფონდო ბირჟის ხელმძღვანელობა ბირჟის მონაწილეებთან ერთად განიხილავს. თან განიხილავს ისე, რომ თემა უკვე საჯარო გახდა. Financial Times-ი წერს, რომ ნიუ-იორკის საფონდო ბირჟა მონაწილეებს კითხვარიც კი დაუგზავნა, რომ თაც სურს გაიგოს, არსებობს თუ არა მუდმივი ვაჭრობის მიმართ ინტერესი და თუ არსებობს ასეთი, რა წარმოუდგენიათ ბაზრის მონაწილეებს ფასების დამატებითი მერყეობისგან დაცვის საუკეთესო საშუალება. დღეს ბირჟაზე ვაჭრობა დღის კონკრეტულ შუალედშია ნებადართული, რაც ბირჟაზე ვაჭრობის სათავეებს უკავშირდება. მე-18 საუკუნეში ელექტროენერგიის ფაქტობრივად არავინ არ იყენებდა, შესაბამისად ღამის საათებში ვაჭრობა იყო არაპრაქტიკული, რადგან ბროკერები უშუალოდ სავაჭრო ოთახში იკრიბებოდნენ. დროსთან ერთად ვაჭრობამ ინტერნეტში გადაინაცვლა, ხოლო ბირჟის გახსნისა და დახურვის დროის არსებობა გარკვეულწილად არაპრაქტიკული გახდა. ეს ტენდენცია განსაკუთრებით პანდემიის შემდეგ დაჩქარდა, როცა კრიპტობირჟაზე ვაჭრობის პოპულარობა მიმატა და ამ ტიპის ბირჟები კი მოგეხსენებათ არაზუსტი ხურება. ამ დროისთვის ყველა ამერიკული ბირჟა კონკრეტული სამუშაო გრაფიკით არის გაწერილი და მორგებული, მაგრამ აი ამ მიდგომის შეცვლა ამერიკული 24 exchange source ამ სტარტაპმა, რომლის ერთ-ერთი ინვესტორი მილიარდერი ფინანსისტი სტივ კოენია, 24/7-ზე გახსნილი პირველი ბირჟის შესაქმნელად შეერთებულ შტატებში ბირჟებისა და ფასიანი ქაღალდების კომისიას უკვე მიმართა და გადაწყვეტილების მისაღებად გერი გენსლერის უწყებას წინ რამდენიმე თვე აქვს და ნახოთ როგორ უპასუხებს სტივ კოენის ამ იდეას ასოციაცია კი არა და კომისია, რომელიც ამუშავებს ფასიანი ქაღალდებს და უწევს რეგულირებას. საინტერესოდ გეგმავენ ებრძოლონ ხმაურიან სტუმრებს თუ ადგილობრივებს მილანში. ადგილობრივი მუნიციპალიტეტი გეგმავს შემოიღოს კანონი, რომელიც ღამის საათებში გარე სივრცეებში რომ შეზღუდონ მირთონ პიცა, ნაყინი და კიდევ რამდენიმე კერძი. მოკლედ, გადაწყვეტილების პროექტის მიხედვით, რომელიც მილანის მუნიციპალიტეტში დევს, მხოლოდ შეზღუდვა იქნება დაწესებული იმ კუთხით, რომ ებრძოლონ ხმაურს, ღამის ხმაურს, რომელსაც წალეკილი აქვს მილანის ქუჩები შუა ღამიდან ესე ღამის ანგნებავ დილის 2 საათამდე. და გატანაზე, ანუ გარე სივრცეებში საწვლის გატანა გარკვეულ კერძებზე იყო შეზღუდული. მოკლედ, განკარგულების მიხედვით ეს შეზღუდვები მხოლოდ უქმეებზე იმოქმედებს. მე ვერაფერს გეტყვით ახლა რამდენად წარმატებული იქნება მილანის მუნიციპალიტეტის მცდელობა შემოიღონ აღნიშნული შეზღუდვა, რომ გარე სივრცეებში გარკვეულ კერძებზე ჩამოსმა აკრძალონ, მაგრამ ადგილობრივებს, ანუ მილანელებს რჩებათ დაახლოებით ერთი კვირა, რომ შეიტანონ აპელაცია მუნიციპალიტეტში და ამ გადაწყვეტილებაზე, რაც მახსოვს ადრე დიდად ასეთმა შეზღუდვებმა ვერ იმუშავა რა, 2013-ში ჰქონდა მილანის მერიას აღნიშნული მცდელობა, მაგრამ მაშინ კანონის, ანუ შეზღუდვის მიღება ვერ მოხერხდა. ქუდზე კაცი აფრინეს მილანში, ყველანი ცენტრალურ მოედანზეო და იმდენი მენაყინე შეიკრიბა იქაო რატუშასთან, რომ მუნიციპალიტეტმა ეგრევე ვარ ითქვა ამ შეზღუდვების მიღებაზე. ამასობაში გერმანიის სააპელაციო სასამართლოში გრძელდება ორ ლეგენდარულ ბრენდს შორის დავა, საუბარი ადიდასზე და ნაიკზე. დიცაიტი წერს, რომ ორ ბრენდ შორის გაუგებრობა წარმოიშვა ლოგოს დიზაინმა, რომელმაც გააპროტესტა ადიდასმა და მსგავსებამ, აი ამ სემანტიკურმა მსგავსებამ ზოლებს შორის, მან ბრალი დასდო ნაიკს, რაც სასამართლო დავაში გადაიზარდა, სადაც ადიდასი ნაიკს საავტორო უფლებების დარღვევაში ადანაშაულებს. არ ვიცი ამდენად ხარ საქმის კურსში თუ არა და მადლობა უკვე BMG-ს გეცოდინება დღეიდან, რომ გერმანულ ბრენდზე გამახსენდა. Hugo Boss-იც ასევე გერმანული ბრენდია და ტანსაცმლის ინდუსტრიის ერთ-ერთი გამორჩეული პოპულარული წარმომადგენელია. მოკლედ, Hugo Boss-მა მიიღო გადაწყვეტილება და ყიდის რუსეთში ბიზნეს, რომლის შემძენია ადგილობრივი კომპანია Stockmann. ამ წლის მესამე კვარტალში ეს გარიგება საბოლოოდ ჩაიხურება და ამ დროისთვის გაიხსნება ყველა მაღაზია, რომელიც არ მუშაობს 2022 წლიდან. და რა ბრენდით გააგრძელებს Hugo Boss-ი ადგილმონაცვლე საქმიანობას დედა რუსეთში, ამას გავარკვევთ მომავალში. კიდევ ის ამბავი მაქვს, რომ საუდის არაბეთის მონარქი მეფე Salman Ben Abdel Aziz Al Saud-ის სასტრაფო ჰოსპიტალიზირება გახდა საჭირო. თუმცა ოფიციალური ქრონიკა ამას გეგმიური შემოწმებით ხსნის, რასაც მაინც რამდენიმე საათის პროცედურა დასჭირდება სპეციალიზირებულ მეფე ფეისალას სახელობის კლინიკაში, რომელიც ქალაქ ჯიდაში მდებარეობს. აი სწორედ იქ გაივლის ჩეკაპს, ანუ გეგმიურ შემოწმებას 98 წლის საუდის არაბეთის
მონარქიი და შემდგომ უკვე შეგვატყობინებენ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობას, რასაც ვიცი რომ ძალიან განიცდით და მეც აუცილებლად მოგიყვებით ყველაფერს დეტალებში.